Clar, mă gândeam, mă bit pe cobre, da, mi-a dat git hrătrom. Ese igi. Simbolul ca ce ne-a pus adat anat la chance, tu visem sa hureba sa cartolo sa patriarco, viset toali, ac sa nanahi, ac sa episcopos episcamos, sa didi se crebe bilia meore roca gamo, disme sam germac nanahi, se ti da helși rou gauiat, skip trebi da se șemdec. Ai ubralot minda gana hotra, რომ რა რასთან გვაქვს საკითხი. Ეს ერთი არის ის რომ კარგად დააკვირდეთ აი ამ სიმბოლოს. ამ სიმბოლოს რომ დააკვირდეთ კარგად და ეს მეორე არის რომ დიდად გავადიდოთ. დიდად გავადიდოთ ახალი სიმბოლო რომელთაც ჩვენი sa patriarcos zeurebi dadian. Albat getznobat tkuen, rom sa patriarcoshi, qvela episkopos, rodesats aris didi shekreba, ai am nishnit zemot, chems zemot, romelits aris shuptan, aghtserili nishnit, khelshi jokhebit, anu skiptrebit, dadian, romelsats ori gvelis tavi aqt gamosakhuli, da, ისინი ერთმანეთს უყურებენ. Თქვენ კარგად დააკვირდებით ქვედა სურათზე, თუ ვისი და რისი სიმბოლო არის. Ბაფომეტი არის, მეგობრებო, ერთ-ერთი დაცემული ანგელოზის სახელი და ეს არის დემონი, ანუ ანგელოზები, რომლებიც დაცემული იყვნენ ენოქის წიგნის თანახმადაც ასია, რომ ისინი დაეცნენ დედამიწაზე იყვნენ მოსული იმისათვის, რომ ადამიანები დაეცვათ და მეთვალყურეობა გაეწიათ მათ. Tvis magram isini daetsnen da ghmerts moatques da amisatvis ghmertma isini dasaja da agar igebda sasufevashi dghemde amitom man gadatsqita rom dedamitsaze anu qela datsemul angelosman gadatsqita dedamitsaze aeshenebinat sasufeveli tavianti taviantvis ra da tviton qopili iqven baton patroni da daagvirdit mutselze gamosakhul ai am simbolos tu vis emsahureba sa patriarko da vis mutselshi zis. Amitom me ukve movdivar magalitebit da akamde tu aris mendit chemsas da gegonat rom ragatsas kvedob. Akhla ki geubnebit suratebit da sabutebit geubnebit rom me ar moviqvan im mghdlebis fotoebs romelsats khelshi es uchiravt qvela natel gonebis adamians tvali visats aqs daakvirdeba romel episkoposats ai am skiptrebit nakhavs khelshi tkuen tsavaraudot mikhvdebit rom es adamianebi emsakhurebian ara khristes aramet bafomets როგორც გითხარით, ბაფომეტი არის დაცემული ანგელოზი. Ასე რომ თავად გადაწყვიტავთ რომელი გავანძღოთ მე თუ ბაფომეტის მსახურნი და ამიტომ ჩავწერე მე ეს ვიდეო. Მეგობრებო, ძალიან გთხოვთ რა, ნუ იქნებით ბრმა და ნუ მიენდობით იმ ხალხს, ვინც თვალნათლივ გეუბნებათ ვის ემსახურებიან. ხო და გეუბნებით რა, ფიცი მწამს ბოლო მაკვირვებსო. ერთი მხრივ ისინი საუბრობენ, რომ ემსახურებიან ქრისტეს, მეორე მხრივ დაათრევენ ბაფომეტის სიმბოლოებით დატვირთულ სკიპტრებს. აქ თქვა ქრისტემ, არ ვიცი ხო, ქრისტეს მე მგონი ესეთი სკიპტრები ხელში არეჭირა, ხო? ნამდვილად არეჭირა და თქვენ თუ გწამთ, რომ ქრისტეს ასეთი ბაფომეტიანი სკიპტრა ხელში ეჭირა და ისე დადიოდა, თავზე ქუდი ეხურა და ანაფორებიეცო, მაშინ გწამთ ეგრე და რა ვქნა, ესე ვერ გაგაგებინებთ ესეთ ადამიანებს და ვისაც იცით, ვინც იცით როგორ იყო ქრისტე, როგორ დადიოდა, ხალხში დადიოდა და კოშკებში არიკეტებოდა, ის რა თქმა უნდა მიხვდება, რომ აქ ძალიან დიდ სიცრუეს აქვს საკითხი, როდესაც მღვდლები გვეუბნებიან ჩვენ, რომ ჩვენ ვემსახურებით ქრისტესო. Ანუ მე დავიჯერებ, როდესაც დავინახავ ადამიანს ქრისტეს ნიერს, კი, მაგრამ როდესაც ადამიანი საერთოდ არ არის ქრისტეს ნიერი და თანაც მით უმეტეს პირდაპირ სიმბოლოებით მელაპარაკება, რომ მე არ ვარ ქრისტეს მსახური, არამედ ბაფომეტის მსახური ვარო, მაშინ, მეგობრებო, მე რა თქმა უნდა ვირჩევ ქრისტეს გზას და განუდგები ამ ეკლესიას
რომელი ეკლესიაც თვითონ დაარსეს. ქრისტეს ეს ეკლესია არ დაუარსებია. ქრისტემ დაარსა ეკლესია, სადაც გვითხრა, რომ თქვენ ხართ ღვთის ხატად ქმნილნი და თქვენ ხართ ეკლესია. თქვენ ნებისმიერი თქვენგანი, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ქრისტეს გზაზე დგება, ეს არის ქრისტეს ხატად და ღმერთის ხატად შექმნილი ადამიანი, რადგან ღმერთმა ადამიანი შექმნა თავის ხატად და მსგავსად. როდესაც ღმერთმა ადამიანი თავის ხატად და მსგავსად შექმნა, იმ ხატში და მსგავსებაში არის ეკლესია და არა გარე შენობებში, სადაც მით უმეტეს ასეთი სიმბოლოებით არის დატვირთული მთლიანად ეკლესიის წიაღი. ამიტომ გთხოვთ, ნუ განიკითხავთ სხვას, არამედ თავად იყავით ფხიზლად და თავად გადაწყვიტეთ, თუ რომელი გზა გინდათ აირჩიოთ. ახლა კი ამით დაგემშვიდობებით, მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე.